14 იანვარს კატარზისში ბეკოს დაფინანსებით აქცია სადილი ყველას გამართა. პროექტის ფარგლებში სოციალურად დაუცველ ნებისმიერ ადამიანს უფასო სადილის მიტმევა შეუძლია. პროექტი 15 წელია თითქმის, რაც უკვე ხორციელდება. ჩვენ უკვე 10 წელია ჩვენს გვერდით არის კომპანია ტექნოჰაუსი და თქვა მხოლოდ მადლობის თქმა გვინდა აი ამ მართლაც კარგი და საჭირო პროექტის განხორციელებაში დახმარებისათვის. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მოვიდეს და ყოველგვარი ფორმალობების ბიუროკრატიის გარეშე ცხელი გემრიელი სადილი მიიღოს. ნეტა არ იყოს გაძლიერებული, მაგრამ ნაკლებად ეს მთელ სოფლიოში არის ეგრე. და ჩვენ ვალდებულები ვარ ბიზნესმენები, რომ ამ გაძლიერებულ ხალხის გვერდზე დავდგეთ. მითუმეტეს ჩვენ ორჯერ ბედნიერი ვართ, 14 იანვარს ძველ ახალს ეს გვაქვს ეს სადილი ყველას და ას საშუალებების მიხედვით ყოველთვის კატარზისის გვერდზე დავდგებით. 10 წელია რაც არსებობს ეს პროექტი, ყოველ წელს ტრადიციულად მოვდივარ და ვეხმარებით ამ პროექტის განხორციელებაში. ძალიან დიდი შეღავათია, რომ ჩვენ აქ მოვდივართ და ასეთ პატივცემენ და ასე გვესახურებიან. თითქმის ყველა პერსონალი, დაწყებული დამლაგებიდან, პრეზიდენტიდან და ყველა არის ძალიან თბილი და ძალიან კარგი ადამიანები. პროექტს კატარზისი ბეკოს დახმარებით უკვე 10 წელია ახორციელებს.